რაც ეხება მიხელ სააკაშვილის ახალ ინიციატივას, თქვენ როგორ გაიგეთ ეს ახალი ინიციატივა გირჩმა, როგორც საკუთარი მხარდამჭერების მობილიზაციის სურვილი, თუ როგორც ოპოზიციური სპექტრის საკუთარ სივრცეში გადაკაჩვის ასევე სურვილი? მე დავინახე უცხოელი რო ვიყო, მე დავინახე ის, რომ მიხელ სააკაშვილი არ არის კმაყოფილი თავისი როლით ამ პოლიტიკურ პროცესებში, რაც ქვეყანაში მიმდინარეობს. მას ჩვენ ყველამ ვიცით, მე ვიცნობთ მიხელ სააკაშვილს და ვიცით ის როგორი კაცია. ჩვენ ვიცით, რომ მას უნდა სრული დომინანტის როლი, რომ მერე დაბრუნების შემთხვევაში მის ხელში იყოს სრული პოლიტიკური ძალაუფლება. ეს სიტუაცია არ არის ახლა საქართველოში. მიხელ სააკაშვილს შეიძლება უნდა მესის როლი ბარსელონაში, მაგრამ არც ქართული ოპოზიცია არ არის ბარსელონა და არც მიხელ სააკაშვილი არ არის მესი. ამიტომ ჩვენ ახლა ამ წუთის მოცემულობით გვჭირდება სხვა პოლიტიკური თამაში, სადაც ყველა მოთამაშეს თავისი როლი აქვს და არავინ არ არის დომინანტი და არავისგან არ მომდინარეობს საფრთხე ერთპიროვნული მართველობის. მე სხვათაშორის მინდა კომპლიმენტი ვუთხრა ნაციონალურ მოძრაობას, მათ ეს გადაწყვეტილება ჩემი აზრით მიიღო პირველ რიგში საკუთარი პარტიის საჩვენებლად და კარგია, რომ მას საკუთარ პარტიაში ეს დაჭირდა და იქ აღმოჩნდა ძალა, რომელმაც მიხელ სააკაშვილს უთხრა, რომ ის ყველაფერი ვერ იქნება და დანარჩენები ვინც არიან ახლა ნაციონალურ მოძრაობაში, ტროლები არ არიან ყველა. მიხელ სააკაშვილს ჩვენ ვიცით, რომ ტროლებთან და თავის ავატარებთან მეგობრობა და კარგი ურთიერთობები მოწონს, მაგრამ ამ წუთას ამ ქვეყანაში სულელი არავინ არ არის და ჩვენ ზუსტად ვიცით, ვინ არის ნამდვილად რომელიმე პარტიის წარმომადგენელი და ვინ არის ვინმეს ავატარი. ნაციონალურ მოძრაობას როგორ ჩანს არ უნდა მიხელ სააკაშვილის ავატარობა. სწორედ აქედან გამომდინარე, მიხელ სააკაშვილი ბჭყალებს აჩვენებს პირველ რიგში საკუთარ პარტიას და ეუბნება, რომ აი ნახეთ ჩემს გარეშე რა ხართ აგერ გამოჩნდება და ობიექტურად მე მგონი ასე არ დგას საკითხი. ნაციონალურ მოძრაობას თავისი როლი აქვს ამ პოლიტიკურ პროცესში, რაც ქვეყანაში მიმდინარეობს. მაგრამ აქ სხვებსაც არანაკლები როლი აქვთ და სწორედ ამის გააზრება უჭირს მიხელ სააკაშვილს, მას უნდა რომ მისი როლი იყოს მთავარი და დანარჩენები. შეიძლება რომ ოპოზიციურ ერთობაში რაღაცა ტიპის ბზარი გაჩნდეს, თუკი მიხელ სააკაშვილი მოინდომებს, რომ თავისი სივრცე ჰქონდეს და იქ შესაძლოა და არ არის გამორიცხული პრინციპში, რომ რომელიღაც პოლიტიკური პარტიები თუნდაც ძველი კარგი პარტნიორები გადაკაჩოს ბჭყალებში ჩავსვათ. არ ვიცი, ყველაფერი შეიძლება ზოგადად მოხდეს, მაგრამ ჩემთვის იქნება გასაგები და რა თამაშსაც თამაშობს მიხელ სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა. თუ მან მოახერხა და სიტყვაზე ბზარი შეიტანა ოპოზიციურ ერთობაში, ჩემი აზრით ნაციონალური მოძრაობა იქნება მიხელ სააკაშვილი და მისი ავატარების ერთობლიობა. უნდა ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს ეს იყოს იმ კაცის ავატარი, რომელიც საერთოდ არ არის აქ და უნდათ მის ლიდერებს რევოლუციაში მიიღონ პირობითად მონაწილეობა, მაშინ როცა მთავარი რევოლუციონერი არ რისკავს და ქვეყნის შიგნით არ არის. მე ძალიან მშვიდად უყურებ ამ ამბავს. მე ვფიქრობ, რომ ცოტა ხანში მიხელ სააკაშვილი გაიაზრებს იმ პოლიტიკურ კონტექსტს, რა კონტექსტს არის ქვეყანაში. და ამავდროულად მინდა გასაგებად თქვა, რომ მე ვოცნებობ იმ ქვეყანაზე და მინდა ისეთი ქვეყანა ამ ქვეყანაში არჩევნების მერე მივიღოთ, სადაც მიხელ სააკაშვილი და ბიძინა ივანიშვილი ერთად თანაცხოვრობენ და მათ არ შეუძლიათ ერთმანეთს დაუშავონ. მხოლოდ ასეთ შემთხვევაში ვიგრძნობ მე თავს მშვიდად ამ ქვეყანაში. მხოლოდ ამ შემთხვევაში ვიგრძნობ იმას, რომ სისტემას არ შეუძლია ლაპარაკის გამო ადამიანს ის დაჭერა, იმიტომ რომ ეს ორი ადამიანი თუ ერთმანეთთან თანაცხოვრობს და არც ერთ მათგანს არც სხვა ვინმეს მათი დაჭერის საშუალება არ აქვს, ჩვენ ასეთი მართლმსაჯულების სისტემა გვაქვს, ეს წარმოშობს ქვეყანაში კარგ პოლიტიკურ პროცესს. ამ პოლიტიკურ პროცესში მიხელ სააკაშვილმაც უნდა მიიღოს მონაწილეობა, ის ამ ქვეყნის მოქალაქეა, ამ ქვეყნის პრეზიდენტია, მას ბევრი რამე აქვს ამ ქვეყნისთვის გაკეთებული, ამიტომ ის უნდა მონაწილეობდეს ამ ქვეყნის პოლიტიკურ პროცესში. ბიძინა ივანიშვილიც ასევე, ზუსტად იგივეს ვიტყოდი ბიძინა ივანიშვილზეც, ისიც უნდა მონაწილეობდეს ამ ქვეყნის პოლიტიკურ პროცესში. ოღონდ უნდა ვიცოდეთ, რომ არც ერთი მათგანი არ არის ერთპიროვნული მართველი და არც ერთ მათგანს არ ემუქრება ერთპიროვნული მართველობა. თუ რომელიმეს ემუქრება ერთპიროვნული მართველობა, მე არ დავუჭერ მხარს, მე არაფერს არ გავაკეთებ იმისთვის, რომ მიხელ სააკაშვილი მოვიდეს ბიძინა ივანიშვილის ნაცვლად ერთპიროვნულ მართველად. პირიქით, რაც შემიძლია ყველანაირად შემოშლი ამ პროცესს ხელს, იმიტომ რომ ახლანდელი დისკრედიტირებული ერთპიროვნული მართველი მირჩევნია ახალ ერთპიროვნულ მართველს, რომელიც ხელშიც სისტემა გადაიტვირთება და ზუსტად იგივეს გააგრძელებს, რასაც აქამდე აკეთებდა სიტყვაზე ეს ერთპიროვნული მართველები. ამიტომ ჩემი აზრით ძალიან მე იმისიც ამჯერა ასევე, რომ რაღაცა შტაბი გაიხსნება საპრეზიდენტო ბიბლიოთეკაში. ნაციონალურ მოძრაობას თუ ყავს მხარდამჭერები, ისინი ნაციონალურ მოძრაობის ოფისში არიან და მე არ ვიცნობ ამ წუთას ისეთ ადამიანს, რომელიც მიხელ სააკაშვილს გაყვება და ნაციონალურ მოძრაობას გაემიჯნება. ანუ ეგ რა რესურსია, მე საერთოდ არ ვიცი. თუ რამე ღირსება აქვს ნაციონალურ მოძრაობას და მიხელ სააკაშვილს აქვს ერთად, მაგრამ ცალ-ცალკე ახლა სიტყვაზე ვთქვათ, რომ აი ნაციონალურ მოძრაობა გამაბრაზა ნიკამელიამ და მიხელ სააკაშვილს მივყვები, მე ასეთი ხალხი არ
ვიცი და რომ წვიცოდე მე არ გონია ხალხი სერიოზული ხალხი იყოს ამ წუთას და ამიტომ არ მჯერა მაგ შტაბების და რაღაცების მე მჯერა იმისი რომ მიხეილ სააკაშვილი მალე იპოვის თავის ახალ როლს ამ ქვეყნის ისტორიაში არა იმ როლს რომელიც ჰქონდა ერთპიროვნული მმართველის და დომინანტის ეგ როლი არ არსებობს და რაც უფრო მალე გაიგებს ამას ყველა ჩემი ჩაცვლით ამ ქვეყანაში რომ არ არსებობს ერთპიროვნული მმართველის როლი იქნება კარგი და უფრო მალე მივახცევ წარმატებას ჩემი აზრით მადლობა იაგო ხუჩეს გირჩინა რომ მოწოდე